მეფი არ იქნება არასოდ ზედმეტი თვითი, იმიტომ რომ ჩვენ ასე წარმოგვიდგენია, მუხრანში არსებობს სასახლე, ერთი მეორე სასახლე, სადაც მასზე უფლება აქვს მაგალითად ქალბატონ იას, ბაგრატიონ მუხრანელს, რომელიც მზად არის დაუთმოს მომავალ მონარქს ის სასახლე, რა თქმა უნდა შეკეთდება და იქნება უცხოელებისათვის. Монархиული სახელმწიფოებისათვის, ყველა სახელმწიფოსათვისაც აქვს სურვილი, რომ მეფე შეხვდეს, იქნება მუხრანი, ალბათ ეს იქნება საუკეთესო მეფე, ჩვენი აზრით არის ცხოვრობს თბილისში. იმიტომ რომ ეს ზედმეტია, რომ თბილისში ცხოვრობს ასეთ გადაჭედილ ქუჩებში და ის იქნება იდეალური ვარიანტი. თავადაზნაურობას არავით არის ზედმეტი პრივილეგია არ ექნება. კონსტიტუციურ მონარქიის დროს ის იქნება ჩვეულებრივი მოქალაქეების დონეზე, მაგრამ პატრიარქისა და მეფის როგორც ყოველთვის ჯარისკაცები ვიქნებით. მზად ვიქნებით, რომ დავიცვათ ჩვენი სამშობლო, დავიცვათ მეფე, დავიცვათ ჩვენი პატრიარქი.